ადგილობრივი ხელისუფლების პირველმა პირებმა შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა დახმარების ფონდთან თანამშრომლობით რუსთავში მცხოვრებ სამ განსაკუთრებულ საჭიროების მქონე პირს სამედიცინო ეტლები მიუტანეს. ფონდი, რომელიც განსაკუთრებული საჭიროების მქონე პირებს დახმარებას უწევს, ქვემო ქართლის გუბერნატორის ინიციატივით გასულ წელს შეიქმნა. ერთობლივი თანამშრომლობის ფარგლებში უკვე განხორციელდა რამდენიმე აქტივობა და ამ ეტაპისთვის ახალი ინვენტარით უკვე 20-მდე ბენეფიციარი სარგებლობს. მსგავსი სახის სოციალური აქციები გაგრძელდება და განსაკუთრებული საჭიროების მქონე მოქალაქეების სპეციალურ ეტლებს მომავალშიც მიიღებენ. ფონდმა თავისი თვითონ შეარჩია, რა თქმა უნდა, ბენეფიციარები და გადავეცით ეტლები ადამიანებს, რომლებსაც აქვთ ამისი საჭიროება, მაქსიმალურად შევეცდებით, რომ გაუადვილოთ ცხოვრება იმ ადამიანებს, რომლებიც დახმარებას საჭიროებენ. ეს ადამიანები საჭიროებენ მსგავსი ტიპის დახმარებას. ჩვენ მომავალშიც გავაგრძელებთ მსგავს ურთიერთობებს, რა თქმა უნდა. მაგრამ მე დიდი მადლობა მინდა გადავხატო შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა ფონდის ხელმძღვანელ ბატონ გოჩა კაპანაძეს იმისთვის, რომ მისი მეოხებით, მისი გვერდით გომით ჩვენ დღევანდელი ეტლები მოუტანეთ ამ ადამიანებს. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ეტლის გარეშე, ვერ გადავადგილდები. დამეხმარება ალბათ ვზივარ მთელი დღე და დაწოლილი არ ვიქნები.